Samsung Galaxy A02s, რომელიც წარმოგიდგინა ბრენდმა 2021 წელს და რა თქმა უნდა ჩვენ არ უნდა გამოვტოვოთ ეს სმარტფონი, აუცილებლად განვიხილოთ, ნახოთ კომპლექტაცია, შევაფასოთ მისი მონაცემები, რა თქმა უნდა გადავიღოთ ფოტოები, შევაფასოთ მისი პროცესორი თამაშების მხრივ და ყველანაირად გავტესტოთ ეს მოწყობილობა. მეგობრებო, მე გიორგი ვარ, ვისაც ჯერ არ გინახავთ ჩვენი ვიდეოები, აუცილებლად უნდა გამოიწეროთ Zoom-ერის YouTube არხი, მონიშნოთ ზარეზღილაკი რომ არ გამოგჩეთ შემდეგი ვიდეოები და თუ მოგეწონებათ ვიდეო, რა თქმა უნდა დაალაიქოთ. ახლა კი დავიწყოთ ტელეფონის განყუთვა, ნახოთ კომპლექტაცია და იმედი მაქვს რომ კომპლექტაციაში ყურსასმენი მაინც იქნება. ძალიან ბევრმა ბრენდმა ბოლო პერიოდში სამწუხაროდ ამოაკლო თავის, ასე ვთქვათ, მოწყობილობებს ყურსასმენი და ზოგიერთ დამტენის სამწუხაროდ აღარ მოყვება. აქაც რა თქმა უნდა არ გვაქვს ყურსასმენი. მოყვება ასეთი დამტენი, რომელიც არის 15 ვატიანი და რა თქმა უნდა სადენი აქ გახლავთ USB Type-C, რომლითაც ვტენით ჩვენს მოწყობილობას, პატარა ნემსი, ეს არის ბარათის სლოტის ამოსაღებად და ბარათის ფასდებად და სულ ეს არის ჩვენი კომპლექტაცია. სამწუხაროდ არც ჩასტები кейსი არ მოყვება, რომელსაც ხშირად ველოდები ხოლმე, აი Xiaomi-ის ბრენდი, ამიტომ მიყვარს რომ ძალიან ბევრ კიდე უმეტეს მოდელს აყოლებს ჩასტებ кейს, თუმცა იქაც არის რაღაც მინუსები, ყურსასმენი არც იმათ არ მოყვება. კეთილი, ესენი აღარ გვინდა, აუცილებლად უნდა ვისაუბროთ სმარტფონზე, რომელიც ვიზუალურად არის ბიუჯეტური ვარიანტში, პლასმასის კორპუსი გვაქვს და ესეთი რაღაც დიზაინი აქვს, მოდი ეს სტიკერი არ გვჭირდება. მოვაძროთ. აი ასე გამოიყურება, გვაქვს სამი კამერა, თავისთავად განათება, რომელზეც ოდნავ მოგივანებით ვისაუბრებთ. წინ გვაქვს ერთი სელფის კამერა, მარჯვენა მხარეს გვაქვს ხმის აწევ-დაწევის ღილაკი, ასევე ჩართვა გამორთვის, ზედა მხარეს ერთი მიკროფონი, ქვევით 3.5 მმ-იანი აუდიო ჯეკი, რომელიც ძალიან კარგია, ყოველთვის მიყვარს, როდესაც 3.5 მმ-იანი აუდიო ჯეკით არის სმარტფონი. რაც შეეხება, აქეთ გვაქვს უკვე მიკროფონი, შემდეგ გვაქვს USB Type-C და რა თქმა უნდა, ერთი დინამიკი. სამწუხაროდ არ არის სტერეოდინამიკი, თავისი ბიუჯეტიდან გამომდინარე. ეს არის მაინც საშუალო ბიუჯეტში, შეიძლება უფრო ბიუჯეტურის დავარქვათ, ამიტომ არ ველოდები არც ერთ შემთხვევაში რაღაც მაღალი თაობის მონაცემებს, ვფიქრობ რომ ყოველდღიურ გამოყენებაში ნამდვილად კარგი და ესეთი მისაღები სმარტფონი იქნება. გადავიდეთ ახლა ეკრანზე. როგორც მოგახსენეთ, გვაქვს 6.5 ინჩიანი PLS ტექნოლოგიით დამზადებული ეკრანი. ეს არის დაახლოებით იგივე ტექნოლოგია, რაც IPS LCD, თუმცა მაინც უფრო ბიუჯეტური ვერსია, მაგრამ სხვათა შორის HD+ რეზოლუცია და ნამდვილად არ შეიმჩნევა, რომ ესეთი დაბალი რეზოლუციიდან გამომდინარე უხარისხო ეკრანი აქვს, ან რაიმე მინუსი აქვს. ნამდვილად კარგი ხარისხია. ერთადერთი რაც არ მომწონს, აი ხედვის კუთხეები არც თუ ისე კარგია, როგორც კი ოდნავ შევატრიალებ მოწყობილობას, ფერი იცვლება, გამოსახულება ისე კარგად აღარ ჩანს, თუმცა პირდაპირ როდესაც უყურებ, ნამდვილად კარგი გამოსახულება, მისაღები დამაკმაყოფილებელი. განათებას რაც შეეხება ეკრანის, განათებულ ესეთ მზიან ამინჩი, როდესაც გავიტანთ გარეთ, ნამდვილად არაა პრობლემა წარწერის და ესე ვთქვათ, გარჩევადობის ამოკითხვა და წაკითხვა, მშვენიერი მოწყობილობაა ეკრანის მხრივ. აუცილებლად უნდა გადავიდეთ და ვისაუბროთ პროცესორთან დაკავშირებით, ანუ ჩიპსეტი გვაქვს Snapdragon-ის ვერსია 450, რომელიც გახლავთ 14 ნანომეტრიანი და რა თქმა უნდა ის არის 8 ბირზე მომუშავე. ვიდეო ამაჩქარებელი გვაქვს Adreno 506 და ალბათ ცოტა რთული არის სტანდარტული მომხმარებლისთვის, რომელიც სიღრმისეულად ვერ ერკვევა მონაცემებში, გაიგოს რას ნიშნავს ეს ყველაფერი. ამიტომ მარტივად რომ მაგიხსნათ, ყოველდღიურ დავალებებში ძალიან კარგად მუშაობს, არანაირი პრობლემა არ აქვს, ხოლო თამაშებს რაც შეეხება, დღეს მე მოგიმზადეთ რამდენიმე თამაში, ეს არის Call of Duty და კიდევ რამდენიმე ვარიანტი, რომელსაც თქვენთან ერთად გავტესტავ, ახლა თქვენს კადრში იხილავ და შემდეგ საერთო შეფასება გავუკეთოთ ჩიპსეტს.
ოპერატიული მეხსიერება რაც შეეხება, ჩვენ შემთხვევაში არის 3 ოპერატიული და შიდა მეხსიერება 32 გიგაბაიტი, თუმცა Zoom-ის მაღაზია Excel-ში არის ასევე 4 ოპერატიულით 64 შიდა მეხსიერებით, რომლებიც აუცილებლად ვიდეოს ქვევით აღწერაში იქნება შესაბამისი ბმული, შეგიძლიათ გადახვიდეთ და ათვალიეროთ და თქვენი სასურველი ნივთი აარჩიოთ. რაც შეეხება კამერებს, როგორც ყოველთვის, სმარტფონის შერჩევის დროს ძალიან მნიშვნელოვანია, რამდენად ხარისხიანი ფოტო ან ვიდეო გადაღება შეუძლია კონკრეტულ სმარტფონს. ძირითადი კამერა გვაქვს 13 მეგაპიქსელიანი, ასევე გვაქვს დამატებით 2 კამერა, რომელიც არის 2 მეგაპიქსელიანი, ერთი გაახლავთ ბოკეს იგივე ბლარის ეფექტისთვის, ხოლო მეორე არის მაკრო გადაღებისთვის. სამწუხაროდ არ გვაქვს ფართო ხედვის კამერა, რომელიც პირადად ჩემთვის ძალიან კარგია და რაღაც გარკვეული ობიექტის შემთხვევაში, როდესაც ვიღებ და ვერ ვატევ კადრში, ულტრა ფართო ხედვის კამერა ძალიან მეხმარება ხოლმე და არ ვიცი, შესაძლებელია ამ ხრივ მინუსადაც ჩავთვალო ამ კონკრეტული სმარტფონის კამერები. რაც შეეხება წინა კამერას, გვაქვს 5 მეგაპიქსელიანი და ნორმალური ჩემთან თავად სელფის ფოტოების გადაღება შეუძლია. ვერ ვიტყვი რომ მაღალი ხარისხია, ნუ თავის საფასო კატეგორიიდან გამომდინარე, ალბათ ვფიქრობ რომ ნორმალური და კარგია. ვიდეო გადაღება გვაქვს ორივე კამერაზე, როგორც ძირითადზე, ასევე წინაზე, Full HD 30 კადრი წამში. მივადექით ყველაზე მნიშვნელოვან, ალბათ ყველაზე უпроსტად, ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან მონაცემზე, ეს გახლავთ ელემენტი. გვაქვს 5000 მAh-იანი ელემენტი და როგორც მოგახსენეთ თავში 15 ვატიანი სწრაფი დამტენი მოყვება მას. ვიტყვი რომ საშუალო დატვირთვაზე 2 დღემდე თავისუფლად იმუშავებს, ხოლო ძლიერ დატვირთვაზე, ნუ რაღაც გარკვეული პერიოდი რომ ვითამაშოთ, სკროლოთ სოციალურ ქსელში, დაურეკოთ ჩატყობირებები ვიღოთ, დილიდან საღამომდე ნამდვილად კარგად გაართმევს თავს და მე დაახლოებით 2 დღეა ვიყენებ ამ მოწყობილობას. ვერ ვიტყვი რომ სუსტი ელემენტია, თავისი ბიუჯეტური ჩიპსეტიდან გამომდინარე, ნამდვილად კარგად მუშაობს, მაინც არ იღებს დიდ ენერგიას და საერთო ჯამში ვფიქრობ რომ ნორმალური და დამაკმაყოფილებელია. მეგობრებო, აუცილებლად უნდა შევავსოთ ახლა ჩვენი შეფასებით 10-დან რამდენს დაუწერთ ქულას ამ კონკრეტულ სმარტფონს. მე ვიტყვი რომ 10-დან დაახლოებით 7-8 ქულით შევაფასებდი ამ კონკრეტულ სმარტფონს. ხოლო თქვენ რას ფიქრობთ? აუცილებლად კომენტარის სახით უნდა დააფიქსიროთ, რამდენად მოგწონთ ზოგადად ახალი სმარტფონები Samsung-ისგან შემოთავაზებული, რადგანაც 2021 წელს კიდევ ბევრი სმარტფონი გველოდება წინ, ამიტომ აუცილებლად უნდა განვიხილოთ თქვენთან ერთად. ამისთვის საჭიროა რომ გამოიწეროთ არხი, მონიშნოთ ზარეზღლა და თუ დღევანდელი ვიდეო მოგეწონათ, რა თქმა უნდა დაალაიქოთ. მე კი დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. დროებით